მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და დღეს თქვენთვის გავშლი კარტს, რომელსაც აქვს ორი მნიშვნელობა, ერთი თავისი მასტების მიხედვით და მეორე დამატებით ტაროს მნიშვნელობაც. კარტი ასეთია. Რამდენთანაც ტარო და კარტი ერთმანეთს გავს მასტებში. Აი მაგალითად აგურის კაროლი ტაროში არის მონეტების მეფე. ყვავების ცხრიანი ტაროში არის ხმლების ცხრიანი და ასე შემდეგ. Მე მიყვარს კარტი. Როცა ასე ვშლი, იმიტომ რომ კარტაც აქვს თავისი მნიშვნელობა. Მოკლედ, დღეს ვისაუბრებთ ასე თემაზე. რისთვისაც მიიღწვით? Დასახული მიზანი. Ნახოთ პერსპექტივა. Რამდენად მიაღწევთ თქვენ ამ თქვენს დასახულ მიზანს? Ნახოთ. Კარტი გაიშლება 6 პოზიციად. Და შესაბამისად, ხვდებით ალბათ 6 შეკითხვას დავსვათ. Დავიწყოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინათ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია და ვისედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Დავიწყოთ. პირველი. Როგორ ხედავთ ტარო აი ამ ფიქრებში, აი ამ დასახულ მიზანში, ამ დასახულ ფიქრებში? Თქვენ რაღაც სულ გეფიქრებათ ამაზე, ხო? გეფიქრებათ. Კონკრეტულ პიროვნებას უკავშირდება. ან პიროვნებას, ან რაღაცა სიტუაციას. ნახოთ აბა. კარგი, ეს იყოს ესე ჩამოტრიალებული. Უფრო სწორად ჩატრიალებული. Მეორე, მიზანი როგორ ხედავს ტარო აი ამ თქვენს მიზანს? Მესამე, რამდენად შორს არის ან ახლოს თქვენი მიზანი თქვენგან? Მეოთხე, გზა, რომელსაც გადიხართ მიზნის მისაღწევად. Მეხუთე, სამყაროს მხარდაჭერა ამ სურვილში. Და მეექვსე, რჩევა ტაროსგან. აი ესე. Პირველი, როგორ ხედავთ ტარო ამ ფიქრებში? Ტარო ამ ფიქრებში ხედავთ უფრო სწორად კარტი. Სადაც ვიტყვი ტაროს, უნდა იფიქროთ, რომ კარტზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ მე მიჩვეული ვარ უფრო ტაროს გაშლას საჯაროდ ვშლი ხოლმე ტაროს და იშვიათად კარტს. Თუ დაუშვათ შემეშლება, გამიბრაზდებით. Ესე იგი, პირველი, ეს არის ყვავების ვალეტი ამოვიდა. Თქვენ რაღაც იცით, როგორი ფიქრები გაქვთ? Თითქოს შეშითხართ, რომ აი რაღაც არ გატყუებდეთ, რაღაც ისეთ სიტუაციაში არ შეხვიდეთ, რომ მოტყუებული დარჩეთ, რაღაც აი ამაზე გეფიქრებათ და ნერვიულობთ. Ვაი თუ არ გაამართლოს, ვაი თუ მოგატყუონ, ვაი თუ გაგაცურონ, აი რაღაც აი ესეთი. მეორე მიზანი. მიზანი როგორ ხედავთ ტარო? როგორ ხედავთ ტარო? ექვსიანის კვერთხები ამოვიდა. ექვსიანის კვერთხები ეს არის ტრიუმფალური სვლა, მინდა გითხრათ, გამარჯვებული სვლა. Ну, რაღაცა საშუალებები გეხმარებათ თქვენ ამ გზაზე. Შეიძლება ვიღაცები, შეიძლება რაღაცა სიტუაცია გეხმარებათ. Მოკლედ, ისეთ პალასას გადიხართ, რომ აი ხელშემწყობი რაღაცა ფაქტორებიც არის თქვენს გვერდით, იცით, რომ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. Მესამე, რამდენად შორს არის ან ახლოს თქვენი ჩანაფიქრი? შვიდიანის ყვავები ამოვიდა. შვიდიანის ყვავები, ეს არის ნერვიულობა, გეჩქარებად. გეჩქარებად აი ამ თქვენი მიზნის მიღწევა, გეჩქარებად აი ამ შეიძლება ეს ეხებოდეს ადამიანს, პიროვნებას, მის დაბრუნებას, მასთან ურთიერთობის აღდგენას და შეიძლება ეხებოდეს ჯარგურც ჯანმრთელობას, ასევე კარიერულ საქმიანობას. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ენერგიების გარღვევა ჩანს და ნერვიულობა, ხოლო კარიერასთან დაკავშირებით ნერვიულობა ჩანს, თუ როგორ იქნება, რანაირად იქნება და მოიგებთ თუ არა ამ საქმეში. შეიძლება ეს სასამართლოსაც ეხებოდეს. Მეოთხე, გზა, რომელსაც გადიხართ მიზნის მისაღწევად. Ნახოთ ერთი.
გზა, რომელსაც გადიხართ მიზნის მისაღწევად. რვიანის თასები ამოვიდა აქ. Იცით რა არის, თქვენ მინდა გითხრათ, რომ ძალიან რაღაცა მნიშვნელოვანს უნდა გადააბიჯოთ თქვენ, ან შეიძლება ეს იყოს მნიშვნელოვანი პიროვნება, მნიშვნელოვანი სიტუაცია, მნიშვნელოვანი მდგომარეობა, რომელიც თქვენთვის მოკლედ მნიშვნელოვანია. Და თქვენ ზათხართ, რომ გადააბიჯოთ აი ამ რაღაცა მდგომარეობას, ამ სიტუაციას, ოღონდაც კი მიაღწიოთ აი თქვენს ჩანაფიქრს. Ეს არის რვიანის თასები. Რვიანის თასები არის ზურგის შექცევა. Რაღაცას აქცევთ ზურგს და მიდიხართ უფრო თქვენთვის მისაღები ბედნიერებისკენ, თქვენთვის მისაღები სიტუაციისკენ. Მაგრამ იმდენს ვეღარ ფიქრობთ, შეიძლება ეს სიტუაცია, რასაც ტოვებთ, ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. ეს როგორი რაღაცა, იცით, რომელ ტოტზედაც ზის ადამიანი, იმას დაუწყებს ჭრას. გესმით, ეს წარმოიდგინეს, ხო, უჭკუობაა, ხო, რომ იმ ტოტს რო დაუწყებს ჭრას, შეიძლება ჩავარდეთ, ჩაყვეთ ამ ტოტს და ასე შემდეგ. დაკარგავთ მიზანსაც და იმ სიტუაციასაც, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. ამიტომ აქ ძალიან დიდი ყურადღებაა საჭირო. თქვენი მიზანი ათასნაირად უნდა როიტყვიან, აი შეისწავლოთ ყველანაირად. წყალქვეშა დინებები, მოსაოდნელი რაღაც სიტუაციები და ასე შემდეგ. მეხუთე, სამყაროს მხარდაჭერა ამ სურვილში. ნახოთ, აბა რამდენად დიდია სამყაროს მხარდაჭერა ამ სურვილში. აქ ამოვიდა მონეტების პაჟი. მონეტების პაჟი, ეს არის შეუმდგარი, ესმის შეუმდგარი ადამიანი. არ არის გამორიცხული, რომ თქვენს თქვენი მიზანი სწორედ აი ეს პიროვნება იყოს. ან პიროვნება, ან ჩანაფიქრი მატერიალური თვალსაზრისით რაღაცა მცირე, რაღაცა საქმეა, ფინანსური საქმიანობა, რომელიც არ ღირს სანერვიულოდ, არ ღირს იმ რისკებად, რაზედაც თქვენ მიდიხართ. გესმით? არ ღირს. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ აბა, რას მოგიტანთ ეს ჩან. აი ჯერ აქ შევეკითხოთ, აი ეს ზურგს რომ აქცევთ რაღაცას, შევეკითხოთ, რას მოგიტანთ აი ეს თქვენი ძალიან ისეთი მტკიცე ნაბიჯები, რომ ტოვებთ რაღაც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვან სიტუაციას და მიდიხართ, ასე ვთქვათ, თქვენი მიზნის ასასრულებლად. ნახოთ, ოთხიანის მონეტები ჩანს აქ. ოთხიანის მონეტები, ეს არის დამკვირვებლობა. თქვენ აგვირდებით სიტუაციას, თქვენ უღრმავდებით ამ სიტუაციას, მაგრამ ჯერ არ იცით რა იქნება, როგორ იქნება. გესმით? აი ესევე დგავთ ნაბიჯებს, მაგრამ არ იცით რა შეიძლება მოყვეს ამას. ეს ძალიან ისეთი იმპულსური ნაბიჯებია. ასეთ იმპულსურ ნაბიჯებს მხოლოდ ძალიან შეყვარებული ადამიანი თუ გადააბიჯებს, გესმით, რომელიც არ უფიქრდება და არც უნდა რომ იფიქროს შესაძლო შედეგებზე, რა შეიძლება მოყვეს. ოღონდაც გაისწოროს ის თავისი ჩანაფიქრი თავის პარტნიორთან დაკავშირებით. გესმით? აბა ნახოთ ერთი, აი აქ ეს მაინტერესებს ერთი, ეს იყო პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ ტარო ამ ფიქრებში. ტარო ამ ფიქრებში ხედავთ თქვენ, როგორ იცით, ხანდახან გაგინათდებათ ხოლმე გონება და გეუბნებათ ხოლმე თქვენი ინტუიცია, რომ გაჩერდი, ზედმეტი არ მოგივიდეს. ესმით? ზედმეტი არ მოგივიდეს, იმიტომ რომ ბრმად ნაბიჯების გადადგმა, ნუ ეს მხოლოდ ბავშვებს შეუძლიათ, ხო, ბავშვმა, რომელმაც არ იცის სადგავს ნაბიჯებს, ამ დროს სჭირდება ვიღაცის დახმარება, სამყაროს დახმარება, უახლოესი საყვარელი ადამიანების მხარდაჭერა და დახმარება. უნდა ჩაახედოთ ამ თქვენს საკითხში, თქვენს გვერდით ყოფი როიტყვიან, აი თქვენი გულშემატკივარი. იმიტომ რომ შორიდან მაყურებელი ყოველთვის უფრო კარგად ხედავს სხვის მდგომარეობას. გესმით? რასაც თქვენ ვერ ამჩნევთ, შეიძლება სხვა ამჩნევდეს შორიდან მაყურებელი. ამიტომ თქვენ გვერდით დაიყენეთ გულშემატკივარი ადამიანი, კარგი მეგობარი, ოჯახის წევრი. თუნდაც ვკითხეთ, აი ესე ვაპირებ, ესე მოუყევით თქვენზე, ესე ვაპირებ და აი რას მეტყვი,
როგორ მოგწონს ეს სიტუაცია? მირჩიე რამე, მე ვერ გადამიწყვეტია, სწორად ვიქცევი თუ არა. Ერთ შეეკითხეთ, მეორე შეეკითხეთ, მესამე შეეკითხეთ, რას გეტყვით აბა, რას გიპასუხებენ ეს ადამიანები? Უფრო შეარჩიეთ ისეთი ადამიანები, რომელთაც აქვთ რაღაც გარკვეული ცხოვრებისეული გამოცდილება. ხო გესმით? Ისეთი კი არა, რომელსაც საერთოდ არ უნახია ცხოვრებაში არაფერი და არ აქვს გამოცდილება და თვითონაც სულეურ ნაბიჯებს დგას. Არა, ასეთი არ გაწყობთ. Აი ეს შეკითხვა კიდევ. Ეს რა იყო? Რამდენად შორს არის ან ახლოს თქვენი მიზანი? Აი ამაზე მაინტერესებს კიდე რომ ჩავეკითხო. Რამდენად შორს არის ან ახლოს თქვენი მიზანი? Ეს მიზანი არის ძალიან ახლოს და თქვენ რაღაცას დაინახავთ, იცით? რაღაცას დაინახავთ და მინდა გითხრათ, რომ სავარაუდოდ ეს იქნება იმედის გაცრუება. ძალიან მაპატიეთ, რომ ამას გეუბნებით და ასე ვთქვათ, არა მოვიდა კარგი ინფორმაცია, მაგრამ ეს ჩემი ბრალი არ არის. ესე იგი, რაღაცას დაინახავთ თქვენ, მაგრამ ეს სულაც არ არის დიდი ტრაგედია. Ეს არის უბრალოდ განსაცდელი, რომელიც ეცდება თქვენს სორგზაზე დაყენებას. გესმით? განსაცდელები ჩვენ ასე გვაფხიზლებენ, რომ სორგზაზე დაგვაყენონ. Აი მაგათად მივდივართ ამ გზით, მივდივართ და გონია რომ აი ამ გზას მივყავართ ჩვენ ჩანაფიქრამდე, ხო? Მაგრამ ამ დროს ეს ჩანაფიქრი, ასე ვთქვათ, არ აღმოჩნდება, ისეთი ძალიან ტკივნეული იქნება, სულიერი ტკივილი, თელი ამბავი, ისა ესა და აი უცბად ხდება აი ესეთი გადახვევა, გესმით? აი ეს არის უკვე სხვა ვარიანტი, რომელსაც გვთავაზობს ჩვენი ცხოვრება. Ანუ ამ ვარიანტმა არ გაამართლა. Თუ არ გაამართლა, ეს ტრაგედია სულაც არ არის. ეს უნდა მიიღოთ როგორც ჩვეულებრივი აი მოცემულობა თქვენი სულიერი განვითარებისთვის. თქვენ ეტყობა შეცდომა დაუშვით, ეტყობა კი არა, შეცდომას უშვებთ, ცდარ ნაბიჯებს გავთ და შედეგიც ასეთი მოდის. იმპულსური, გრძნობიარე, ემოციური, საკუთარი ინტუიცია არ კარნახობთ, სადგადადგათ ნაბიჯი და სად არა. Და ამიტომ არის საჭირო მეგობრის დახმარება, ერთგული მეგობრისთანაც. ორგული კი არა, ერთგული მეგობრის, იმიტომ რომ შეიძლება ისე ყალბმა მეგობარმა შეიძლება პირიქით ბიძგი მოგცეთ და გადაგჩეხოთ და გაუხარდეს გულში, რა აი იმას ესე დაემართა მე კიდე რა კარგად ვარ. მეგობარში ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. ხშირად ხდება ხოლმე ასე მეგობრებს, მეგობრები მხარს უჭერენ, მხარს დამჭერები არიან ვითომ, მაგრამ თან სეირს უყურებენ. ხო, ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო მეგობრის არჩევაში. მოკლედ, შემოკარგებო, აქ ჩანს ასეთი სიტუაცია, შვიდიანის ხმლები, ენერგიების გარღვევა, ემოციები თქვენი. ვიღაცა ან რაღაცა სიტუაცია არის ტიპიური ენერგოვამპირი თქვენთან მიმართებაში და რაღა დაგიმალოთ და ამოვიდა ეს სიტუაცია, სამიანის ხმლები. სამიანის ხმლები არის ტაროში და აქ არის სამიანის ყვავების სამიანი. სამიანის ყვავები ეს არის გრძნობებთან დაკავშირებით, რომ არ უმართლებს ადამიანს. აი ეს არის. კარიერასთან დაკავშირებით, აქაც ესევე რაღაცა იმედების გაცრუება, ხო? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არის ესეთი სიტუაცია, რომ უნდა გააგრძელო მკურნალობა, ხო? უფრო კარგი ექიმი უნდა მონახო, იმკურნალო, გამოასწორო კვება, ჯანმრთელი ცხოვრების წესი უნდა ირჩიო წესად, ხო? მაცივარი უნდა განაახლო და უფრო სასარგებლო საკვები უნდა შეზიდო და დაალაგო იქ. თქვენთვის სასარგებლო რა? ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას. მოკლედ, აი ეს და ეს არის რაღაცა განახლება და ერთგვარი განსაცდელი. ესე იგი, როგორც აღიხსენით, მივდივართ და სწორედ ეს განსაცდელია, რომელიც აი ესე გარდამტეხია თქვენს აი ამ პალასაზე, რომელ პალასასაც გადიხართ და გადახვევა მოხდება. ან აქეთ, ხო? თუკინად აქეთ წადით. მერე მიიყვებით ახლა ამ გზას. ვნახოთ აბა ახლა ჩვენ კიდევ ერთი დაგვრჩა ჩვენ აქ. არა, მოდით, გადახვეული გზა. აი ეს გზა
ais განსაცდელები რომ გაჩვენებენ, რომელ გზასაც უნდა გაუდგეთ. Აბა ვნახოთ ერთი ამ გზას როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში შევხედოთ. Am gzas rogor khedavs, es aris 7 anis kvertkhebi, kho gesmit, nakhit rogor ari, rogor ai taro martla. Karti taro, nu akats mastebia ikats. Karti martla rogor saotsrat mushaobs, ai ar vitsi, ragats zalien martla. Vigatsis informatsias ijers karti ekhla, vint teli gulis qurit miqurebs me da ainteresebs, ai es akhali gza. Ახალი ვარიანტი რას მოუტანს მას? Რას მოგიტანთ? Მოგიტანთ აი ამას. Ეს არის გამარჯვება. Საკუთარ თავზე. Ეს არის გამარჯვება იმ სიტუაციაზე, რომელი სიტუაციაც გამოიარეთ. Მაგრამ აქვე მინდა გითხრათ რომ გამარჯვება, მაგრამ არასრული გამარჯვება, გესმით? Ну, ეხლა შეიძლება თქვენ გაგიჟდეთ შეკითხვა, ეხლა ეს რაღაც ნიშნავს, არასრული გამარჯვება რას ნიშნავს? Დიახ, არასრული გამარჯვება, რამდენადაც აი ეს მარცხი, რომელიც თქვენ შეგემთხვევათ, აი ახლა იმ პალასაზე, რომლითანაც, რომელიც დავიწყეთ თავიდან ეს შეკითხვები, ხო, რისთვისაც, რისთვის როგორ არის აქ, რისთვისაც მიღწვით დასახული მიზანი. Აი ეს იყო დასახული მიზანი, სადამისაც მიხვედით. Მაგრამ შემდეგ იცვლება გზები, იცვლება ვარიანტი და გაუყვებით თქვენა ვარიანტს. Აქ ჩანს პრობლემების დაძლევა. Magram ნაწილობრივ რჩება რაღაცა პრობლემები. Აი ეს ის პრობლემებია, რომელსაც მოგიტანთ აი ეს წინა ნაბიჯი. Სადაც ასე ვთქვათ, განსაცდელი შეგემთხვათ. Გესმით? Განსაცდელი. Აი ეს ის პრობლემებია. Ვნახოთ აბა ამ მორჩენილი აი ამ კუდების, ამ პრობლემების გადალახვა, როგორ ჩანს თქვენი მხრიდან. Არ უნდა შეგეშინდეთ განსაცდელის, რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს შემოკარგებო. Ესე იგი, ისე ჩაივლის, აი ეს განსაცდელი, ისე ჩაივლის თქვენ ცხოვრებაში, რომ აი როგორც შარშანდელი თოვლი, შარშანი იყო თოვლი, აღარ მახსოვს. Მოკლედ, როგორც შარშანდელი ზამთარი ჩაი, ზამთარმა ჩაიარა. Აი ესე ჩაივლის ეს თქვენი რაღაცა გულის წუხილი, ეს თქვენი ემოციები, ეს თქვენი დარდი აი ამ, ასე ვთქვათ, მარცხთან დაკავშირებით, შეიძლება ეს მარცხი ხებოდეს. Pirat საკითხებს, კარიერას, ჯანმრთელობას ასე შემდეგ. Მოკლედ, ეს ყველაფერი მიდის წარსულში და არ გაინტერესებთ რა მოდის. Ახალი გზა, რომელიც გამოჩნდა აი ამ მარცხის შედეგად, გესმით? Აი ამ მარცხის შედეგად, როგორ არის ნათქვამი ის, ზოგი ჭირი მარგებელია. Აი ზუსტად ზოგი ჭირი მარგებელია. Ნახეთ. Ნახეთ როგორი გზა, როგორ გზაზე გადიხართ, როგორ პალასაზე გადიხართ. Შეხედეთ მარტო. Ეს არის მონეტების 10-იანი ტაროში, აგურის 10-იანი კარტში. ეს არის დიდი ბედნიერება. დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი არკანია ეს. Ეს არის დიდი ბედნიერება. ყოველ მხრივ მოიაზრება როგორც წარმატება. Პირად საკითხებში, ჯანმრთელობაში, კარიერაში, სასამართლოში გამარჯვება, საზღვარგარეთ რა ქვია იმას, გამგზავრება. Სესხის დამტკიცება ბანკში, ნუ ვისაც დაუშვათ, ვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი. Მოკლედ, ეს არის არკანი, რომელიც არის წარმატება, მაგარი წარმატება. Ხო, რაღა გაქვს სანერვიულო, შემოკარგებო, ყველაფერი, აი ეს ცუდი გადადის წარსულში. ეს როგორი სიტუაცია, იცით, როგორ აი მოღრუბლული ცარ რომ არის, ხო, დაუბერავს ნიავი და რომ გადააყრის ამ ღრუბლებს. ესია ცხოვრებაც. ცხოვრებაც ესია. Ეს რაღაცა პრობლემები გადადის წარსულში და მოდის დიდი წარმატება, სიმშვიდე, სიწყნარე და კმაყოფილება. ეხლა უკვე თქვენზეა დამოკიდებული. თქვენზე იქნება უფრო სწორად დამოკიდებული, როგორ შეინარჩუნებთ ამ ბედნიერებას, ამ სიკეთეს, რომელიც მოდის თქვენთვის. სამყაროდან. აი ესეთი კარტი. ესეთი კარტი. მოდით აბა კიდევ დავამატებ ერთი ორ არკანს. Უბრალოდ ორ კარტს. Როგორც აი ამ ინფორმაციის განმტკიცება. ნახოთ აბა, როგორც ამ ინფორმაციის განმტკიცება. თქვენი წარმატებულ გზაზე გადასვლა. ნახოთ, წარმატებულ პალასაზე გადასვლა, წარუმატებელი პალასიდან.
ხუთიანის კვერთხები, ეს ნამდვილად ეხება კარიერას, ფინანსებს და ბიზნესს. იქნება ლაპარაკი, მაგრამ ძალიან საინტერესო ლაპარაკი. Da, აგრეთვე ეს ალბათ თქვენ ხართ შავგრომან შავთმიანი ქალბატონი, გაძლიერებული, კვერთხების დედოფალი. Კვერთხების დედოფალი ხართ თქვენ, ძლიერი დიპლომატი. Ხვავი ბარაკა წარმატება რომ მოყვება აი ამ ქალს. Აი ესეთი ქალია ეს. Მოკლედ ეს სამი, აი ეს ორი არკანი და ესეც, ხო? Ესეც, ეს არის ფინანსებთან დაკავშირებული და ეს კი ყოველმხრივ უნივერსალური კარტია ეს. Გაგიმართლებთ როგორც პირად საკითხებში, ასევე ჯანმრთელობის მიმართულებით, კარიერაში და ყოველ მხრივ შემოკარგებო. აი ეს სამი არკანი, რომელიც იქნება თქვენთვის გზამკვლევი. Შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტო და შეინახოთ თქვენს მობილურებში ან კომპიუტერებში. ერთხელ შეგიძლიათ შეხედოთ, გადაათვალიეროთ და შეინახეთ სხვებს მოაჩვენებთ. Ეს იქნება თქვენი პროგრამა, რომელიც იმუშავებს და ფენგ შუის პრინციპით შენახული გექნებათ აი ეს პროგრამა როგორც ფორმულა და ის იმუშავებს. ეცადეთ რომ აღარ შეხედოთ. Ამ პროგრამამ იცის თავისი საქმე, რაც უნდა გააკეთოს. Და ბოლოს მეექვსე შეკითხვა დაგვრჩა. Რჩევა ტაროსგან. Რჩევა ტაროსგან, რა კარგია. Კიდევ კარგი რომ აი ეს კარტი ამოვიდა დაყირავებული. Ასე რომ ყოფილიყო, ვიტყოდი რომ კიდე გაგრძელდება, ნერვიულობა, დესტრუქციული ძალების ზემოქმედება და ასე შემდეგ. Არა, პირიქით, დასუსტებულია უკვე, დასუსტებულია ეს დესტრუქციული ძალები, ენერგოვამპირი ადამიანები, ენერგოვამპირი სიტუაციები თქვენთან მიმართებაში. Ასე რომ თქვენ თავისუფალი ხართ უკვე, აი ამ, ნუ რაღაცა პერიოდი მაინც, რაღაცა პერიოდი იქნებით თავისუფალი აი ესეთი ძალებისაგან და ენერგიებისაგან. აი ესე შემოკარგებო, ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ და კარტი გავშალეთ საჯაროდ ასე თემაზე, რისთვისაც მიიღწვით თქვენი დასახული მიზანი. კარტი გაიშალა სქემის მიხედვით და გავიკეთეთ რაც უნდა გაგვეკო. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ იღავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შეხედულება, თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, ან დაალაიქეთ, ან არ დაალაიქოთ, რა ვიცი, თქვენი ნება, მაგრამ გახსოვდეთ, როცა კარგი ინფორმაცია მოდის, ამისათვის საჭიროა მადლიერების გამოხატვა. Და თქვენი თითოული მოწონება, აი ამითია ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დაალაიქოთ მთელი თქვენი თითო ლაიქი. Როგორც მადლიერების გამოხატულება, გესმით? ტაროსგან მიიღეთ ინფორმაცია და თქვენ მოიწონეთ. Აი როგორც ენერგიების გაცვლა, გამოცვლა. თქვენი თითოეული ლაიქი ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც სამოტივაციოდ, რომ მქონდეს ხალისი, ინტერესი, შემართება და ყოველდღე აი ასე, დღეში რამდენჯერმე გაგიშალოთ კარტი იქნება თუ ტარო იქნება. Აი ასე შემოკარგებო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა ან კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გაწონასწორებულიც და დავშირებულიც. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.